ფონდი ქომაგის ანგარიშები დაყადაღებულია. Ოფიციალური მიზეზი კონსერვატიული პარტიიდან გადარიცხული თანხაა, თუმცა კონსერვატორები აცხადებენ, რომ კონტროლის პალატა იტყუება. ზვია ძიძიგურის განცხადებით თანხა ბიძინა გიორგობიანმა გადარიცხა, რომელიც კონსერვატიული პარტიის წარმომადგენელი იყო დასავლეთ ევროპაში, მაგრამ პარტიიდან მისივე თხოვნით ერთი წლის წინ წავიდა. Როგორც ზვია ძიძიგური ამბობს, გიორგობიანი საქართველოს მოქალაქე აღარ არის, შესაბამისად პარტიის წევრიც ვერ იქნება. საქართველოს კანონმდებლობით და მე ხაქ პარტიების შესახებ კანონის შესაბამისი მუხლი მაქვს ხელში, აკრძალულია სხვა ქვეყნის მოქალაქე იყოს ამ ქვეყანაში მოქმედი რომელიმე პარტიის წევრი. ანუ ბიძინა გიორგობიანი, რომელიც არის გერმანიის მოქალაქე, მე მინდა ამას ხაზი გაუსვა, ვერ იქნება კონსერვატიული პარტიის წევრი. ის თავად არის დევნილი ამ ხელისუფლების მხრიდან და ხა დევნილს და რეპრესირებულს რომ ეხმარება ისეთი ფონდის მიმართ, მან დაინტერესება გამოხატოს, არის ძალიან ბუნებრივი ამბავი.